тот, какой момент мы перейти на другой уровень. Увы, к сожалению, ჩვენ თან სტუმრად იმყოფებიან ადამიანები, რომლებიც არიან რუსეთის ფედერაციის მოქალაქეები, ისინი არიან რუსები, მაგრამ ისინი ჯანსაღად, ცივილიზებულად ნათლად აზროვნებენ, მათ ზუსტად იციან თუ რა იყო საბჭოთა იმპერია და რას წარმოადგენს დღევანდელი რუსეთი დღეს და სწორედ პარალელებზე არის საუბარი 21 წელთან მიმართებაში. ქართული ხალხის მცდელობა მე 20 საუკუნის დასაწყისში რომ დაბრუნებოდა თავის ბუნებრივ წიაღს, ევროპულ წიაღს, ყოფილიყო თავისუფალი, სუვერენული და დემოკრატიული ერი, იქნა ჩახშობილი სისხლში საბჭოთა რუსეთის მხრიდან, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის ჩვენთვის შეხსენება იმისთვის, რომ მრავალი თაობა შეეწირა იმ ბრძოლას და ბრძოლას იმისთვის, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. Magram amodros es gvaxsirems imas ro rogor khizlat unda viqot ro shevinarchunot is rats movipovet. Why do you think chemi chamosla aravitar gzavnils ar sheitsavs da arts raime konkretuli datvirtvis matarebelia. Ak chemi megobrebis sanakhavat konferentsiebsa da ganxilvebshi monatsileobis misagebat chamovedi. Tu vinmes unda chems stumrobashi kveteksti igulisxmos ვეტყოდი, ჩემი ვიზიტი იმის მაჩვენებელია, რომ ყველა რუსი საქართველოს დამოუკიდებლობის წინააღმდეგი არ არის.